Kalta საერთაშორისო დღე მოხუცებულთა სახლქსენონში ქვემოქართლის გუბერნატორმა და რუსთავის მერმა ქსენონის მაცხოვრებელ ქალბატონებს 8 მარტი პირადად მიულოცეს. ქალბატონებმა მხარისა და ქალაქის ხელმძღვანელი პირებისგან ყვავილები და სადღესასწაულო საჩუქრები მიიღეს. ქალბატონებს 8 მარტი მიულოცა გუბერნატორის ადმინისტრაციის სამსახურის აპარატის უფროსის მოადგილემ გიორგი ჭავჭავაძემაც. მან ქალბატონებისთვის რამდენიმე მუსიკალური კომპოზიცია შეასრულა. მწუწობრებმა ქსენონის ეზოში ტაძრის მშენებლობის მიმდინარეობაც დაათვალიერეს და ქსენონის ხელმძღვანელისგან მშენებლობის ვადებზე და დეტალებზე მიიღეს ინფორმაცია. ჩვენ ქალბატონებს უკვე მიულოცეთ დღევანდელი დღე. ხშირად მოვდივართ ხოლმე და ისინი უკვე ხვდებიან როგორც თავიანთ შვილებს. დღეს ვფიქრობ, რომ აი ამ ქალბატონებისგან დავიწყეთ მართალია, მაგრამ ვფიქრობ, რომ მთელ საქართველოს ქალებს ულოცავ. მე მინდა მიულოცო რუსთაველებს, მთელ საქართველოს მინდა მიულოცო დღევანდელი დღე. დღეს ჩვენი ვყოფებით მოხუცებულთა სახლში, ჩვენ რაღაც ტრადიციას ავიდ გვაქვს, რომ ყოველ დღესასწაულზე შეძლებს დაგვარათ, როგორც კი გვაქვს საშუალება, აუცილებლად მოვდივართ და ვნახულობთ. ჩვენ არა ვართ ყურადღებოთ საერთოდ, მაგრამ გვანებივრებენ და უფრო ველით, უფრო ვიცით, რომ მოვლენ აუცილებლად და მოგილოცავენ. ძალიან კმაყოფილი ვარ, ძალიან მემადლიერებით.